წლიანი ბაჭია, კითხვა უკვე ისწავლა, წიგნი უყვარს ბაჭიას, დედა მისით ამაყობს, ამბობს კარგი ბაჭია, მალე წერას ისწავლის, მოინდომებს ძალიან, ხელს ნუ უშლით სიყვებო თქვენთვის არასალია. ჭეშმარიტი მეგობრობა, გაუწიანია მურას, მოვარიდა წვიმას თქეშს და თავზე ქოლგა დაახურა. სიამოვნებს ყურადღება, მურას გული ბზით ივსება. როგორ უნდა ჩაეხუტოს, მოეფეროს მის ღირსებას. ბაჭიების სამსახური ქურდობისთვის დაიჭირა მარო ბებომ ბაჭიები, თეთრები და ხუნღულები, მრგვალები და პაციები. არდა საჯა გააფრთხილა საქმეს მისცა საამური შეიფერეს ბაჭიებმა მოეწონათ სამსახური. კიდეც რწავენ გაახარეს მარო ბებო, საკნატუნოც ბევრი აქვს და დაგპატიჟებთ მეგობრები. ზღარბუნიან იპოვა ვეებერთელა ვაშლი, უხარია ბუდბუდებს, ზღაპრულ სუფრას გავშლი, მეგობრებსაც მოვიწვევ, გვეყოფაო ყველას, მხოლოდ არ დავპატიჟებ ცრუ პენტელამელას. ვიხალისებთ ვიცეკვებს, წავიკითხავთ ლექსებს, ვისაც მოგეწონებათ, ველით SMS-ებს. ცეტი დაცვილია, დაცვი დინჯი უნდა იყოს ჭკვიანი და მშვიდი. კურდღელივით აცეტება სირცხვილია დიდი. დაარიგა დედა დაცვმა ერთადერთი ბელი, ბელმა ყური მოიყრუა, აითრია წელი. სატეხევროდ უსმენდა და უკანებდა თავს, მაგრამ აინც იცუღუტა აედევნა ქარს. აბურთავა ქარმა დიდხანს გადაკიდა შარს, დათუნიას გზა აებნა ვერ მიაგნოს სახს. ვინც დედიკოს არ უჯერებს დააბრალოს თავს. ცელქი გოჭები, თუ არ გინდათ გაიწყებლოთ, მერე ცრემლი ღვაროთ, პირი ისე დაიბანეთ, წყალი არ დაყვაროთ. არიგებდა დედა ღორი, პაწაწინა გოჭებს, თანღიმლით უმატებდა, გაგიკიჭავთ კოჭებს. წუწაობდნენ გოჭუნები, არ უსმენდნენ დედას, ამიტომაც დაისაჭნენ ახლად სახლში სხედან.